ნებზე ეს არის 73 უბანი მაგალითად ყველგან ასეა 281 კაცი მოვიდა არჩევნებზე 53 ხმა მისცა 173-მა ნაციონალებს 70-მა მისცა ხმა ჩვენ კანდიდატს 26-მა მისცა ხმა ბურჯაიტის 48 ხმა არის ცნობილი ბათილა 317 ბიულეტენი არის ჩაყრილი მას შეიძლება არჩევნებზე მოვიდა 281 კაცი თქვენ შეარჩიეთ ის 4 უბანი სადაც უკვე იმუშავა შესაბამისმა ორგანოებმა აი ის 4 უბანი რატო ყველას არ ეხილათ ბურჯაიტი შემოვიდა საჭირო არის რა ამისენი სხვა საქმე გაქვს დღეს დასხედი და ყველა განიხილეთ გვაჩვენეთ ბიულეტენები გახსენეთ ბიულეტენები და გვაჩვენეთ გავიაროთ ყველა ოქმი და ნახოთ შეიძლება ამდენი შეცდომა იყოს ოქმებში რა ჩანიშნული მე როგორც ვიცი ხვალე უნდა მოვიდე დავესროს ხდომას დღევანდელი ხდომა კიდე აღნიშნე რომ ყველაფერი კანონის ფარგლებში მიმდინარეობდა ხვალაც უნდა მოვიდე დავესწროს ხდომას მაინტერესებს კანონის ფარგლებში ხდებოდა თუ არა მენი ფუნქცია რა იყო აქ ყველა წარმომადგენლები რომელიმე ოქმი განიხილეთ ნახე ისმინეთ ესე წუთით რა არიჩი თალბატონო რომ რომელი საჩივრები განიხილა და აქ თქვენ სხვა აპელი სხვა თემებზე ყველა საჩივარი უნდა რომელიც ახლა ძალიან აქ თხოვთ დატოვოთ საარჩევნო ადმინისტრაციის შენობა რომ ხმაურობთ ხელსგვიშლით მუშაობაში ისე და დაგლიდები და გასმოსე ნოკარტენ და поэтому случаю вот აღარ და კონკრეტნა вот რაღები და ბოჭები იმია ფამილია ნეტვეტა ეს არის სუსის ოფიცერი და თქვით ახლა სახელმწიფოა ვინ არის ვინ არის ესა და ბაჩი მომწი სუსტუეთ არ ვიცი ვინ იყო მაგრამ ის სოსო არ იყო მე აგერ ვიდები ხელი გვაჩვენეთ ხელი გვაჩვენეთ ხელი მაჩვენეთ ხელი რა თქმა უნდა ხელი გვაჩვენეთ ყამ კამერა დასაკეთებ ხელი გვაჩვენებ ციტოთი მაინერ გარანტია ხელს რატო არ გვაჩვენებ მეორე ხელი გვაჩვენებ დავანახეთ მეორე ხელი დავანახეთ მე დავანახეთ მეორე ხელი მეორე ხელი დავანახეთ ხო არა გასაკეთებია მანდაეთი სოსო რო გაიხაი და გასწებო ხო ვანკო მე გიწახიან ყველა